და კვლავ მივულოცო ჩვენს ქვეყანას მაისი. სიცოცხლის და შენების მარად ქონდეს ხალისი. რწმენა არ მომკვდარიყოს იმედების ბეღელი. ძარღვი მუდამ ფეთქავდეს დამოუკიდებელი. ჩემს მამულში სულიყო ამისთვის სამზადისი. იმედად მოსულიყო 26 მაისი. ჩვენს მიწა-წყალს მივხედოთ გაზაფხული რომ არის. კვლავაც საპატრონოა ექვთიმეს კიდობანი. თავს გვახსენებს ქაქუცა, ვერ გვაშინებს დიდ გოლი. რადგან ამ ჩვენს ძარღვებში მისი სისხლი მიმოდის. მომავლის გზას გვინათებს ღვაწლი მაზნია შვილის. ძალას გვაძლევს, გვამხნევებს და გვდევს მისი აჩრდილიც. გირების სალანეში ახლა ჩვენ ვთქვათ სათქმელი, წამებულებს დავუნთოთ უნდა წმინდა სანთელი. საქართველო გვტიოდეს დაზაფრული რომ არის, კვლავაც საპატრონოა ექვთიმეს კიდობანი. ჩემს მამულში სულიყო ამისთვის სამზადისი, იმედად მოსულიყო 26 მაისი. ჩვენს მიწა-წყალს მივხედოთ დაზაფრული რომ არის, კვლავაც საპატრონოა ექვთიმეს კიდობანი.